Tmebi Gulaşvilebi. Said I love you is not the words I want to hear from you. It's not that I want to, not to say, but if you only knew how easy it would be to show me how you more than words is all you have to do to make it real. Then you wouldn't have to say that you love me, 'cause I'd already know. Talk to you and make you understand. All you have to do is close your eyes and just reach out your hand and search me. Hold me close, don't ever let me go. More that you love me, 'cause I'd already know. If my heart was not in tune, more than words to show you feel that's your Bravo! Bravo, Tmet! Tmebi Gulaşvilebi de plus Tmebi Şehmatka Bilebulebi. ესე იგი, ესე იგი, რომ ხერიან, აი პირდაპირ სახეზე ღიმილი მებადებათ, ჩემ და უნებურად. აი ესე იგი. სვათაშორის ესეთივე ღიმილი ქონდა გიორგის. აი ესეთი. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ შეუძლებელია მართლა ამას მეც დავაკვირდი სვათაშორის, რომ ყოველთვის აი საერთოდ არეთყობათ ამ ცებს, რომ რამეზე ნერვიულობენ ან რამე აწუხებს, შეიძლება შინაგანაც ეს სადღაც ხდება, მაგრამ სცენაზე ყოველთვის მხოლოდ დადებითი გამოაქვთ და თუ აქამდე ვინმეს ეგონა, რომ აი ცეკვით და ბუთქუჩური ცეკვით გაქონდათ და გადიოდნენ ფონს, ძალიან მიხარია და მეც ძალიან ناسი ამოვნები ვარ, რომ ნახეთ, რომ ყველაფრის გარეშე, ყველანაირი დახმარების გარეშე მარტო ამ ორ ადამიანს შეუძლია ასე ლამაზად და ასე ჰარმონიულად იმღეროს. ეს ძალიან ლამაზი შესრულება იყო, ნამდვილად. და ეს ძალიან ლამაზი კომპლიმენტი იყო, შენგან მინდა გითხრა. რაც შეათად ხდება ხოლმე. რაც შეათად ხდება. მაგრამ დაიმსახურეს და ამიტომაც. კი ბატონო. გუსმენთ მენტორს როგორ სენტიმენტალურად უყურებდა ესეთი თვალებით, გაბადრული სახით თამთა. ცოტა ვინერბიულე, არ ვიტყვი რატომ ვინერბიულე, ყოჩახ ირაკლი, ყოჩახ ორივეს. უღრმესი მადლობა ამ გამოსვლის, ტკბილად თბილად მე ეს გამოსვლა მინდოდა, იმიტომ რომ ბიჭები მაინც დახასიათებულები არიან, ყოფნის დროს სულ ცეკვავენ და ისეთ სიმღერებს ღერიან, მინდოდა რომ რაღაც ეს სენტიმენტალური და ლამაზი ემღერათ ორხმაში, არაჩვეულებრივად გაართვით თავი და იმედი მაქვს ხალხი ისე მხარს დაგიჭერთ და რა თქმა უნდა დიდი სურვილი მაქვს რომ გააგრძელოთ მოღვაწეობა და დარჩეთ და იმედი მაქვს ხალხის. მეც მაქვს იმედი რომ ხარ ხარს დაუჭეს ხალხი.
ასე რომ თუ გსურთ რომ ეს სუპერ ძმები დარჩნენ პროექტში, აუცილებლად აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ მათ ნომერზე 093-300-304. ჩვენმა წამდგენმა მაქტიმ ამის საშუალება ნებისმიერი ქსელის აბონენტს მისცა, ასე რომ იაქტიურეთ, რომ შემდეგ გული არ დაგხვდეთ. ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენს აქს გამოიწერს, ამის წინა დააჭიროთ ამ ღილაკს. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ.